10 ივნისი მესამე ტური დიდი ბრძოლების ფინალური დღე ყველაფერი აქ გადაწყდება ისტორიაში პირველად ქართული MMA კამრებისთვის იჭუბებს 10 ორთა ბრძოლა აქედან 5 ტიტულზე 5 კამარი 5 წონით კატეგორიაში წამებში მოგებული პირველი ბრძოლის შემდეგ ოთარ თანზილოვი ოქტაგონზე ვეფხია ჯინჯარაულის წინააღმდეგ გავა ერთმანეთში გაარკვევენ ურთიერთობას ორი ახალგაზრდა მებრძოლი ლუკა გიორგაძე და მერუჟან პალიანი წინა ბრძოლების შედეგების გათვალისწინებით მოლოდინი ყველას ერთი აქვს აქ ნოკაუტი იქნება 18 წლის ნიკა აბრამიშვილი თავისი აგრესიული და შემტევი სტილით გამოცდილი გიორგი წამალაიძის წინააღმდეგ იჩხუბებს განსაკუთრებული მოლოდინია 77 კილოგრამის სუპერფინალისტი ლუკა ბრეგვაძე თამაზ ბოჭორიშვილს დაუპირისპირდება და ამ ბრძოლას ყველა დიდი ინტერესით ერის. ახალციხელი მამიკონ ბეგოიანი წინა ტურის 3 რაუნდიანი ომის შემდეგ საკუთარ უნარებს მანუჩარ ერქვანიას წინააღმდეგ გამოცდის. 5 ფინალი და კიდევ 5 ძალიან საინტერესო ორთა ბრძოლა. 10 დაპირისპირება, რომლის პირდაპირი რეპორტაჟიც ევროპაბეთის Facebook-ის და Popsport-ის YouTube-ის არხებზე იქნება. არ გამოტოვო საქართველოს ჩემპიონატის ფინალები. მაგარი შოუ იქნება.